Mr. Mariam Gaprindashvili, madlobt Mariam. Am temaze dreg ჩვენ გვინდოდა უმრავლესობისა და უმცირესობის შეფასებები კურიერის პირდაპირ ეთერშიც მოგვესმინა, თუმცა მართველი გუნდიდან ჩვენ შეთავაზება არ მიიღეს. Რაც შეეხება ოპოზიციას, დღეს ჩვენ შეკითხვებს ნაციონალური მოძრაობიდან ზაზა ბიბილაშვილი უპასუხებს. Საღამო მშვიდობისა, ბატონო ზაზა, მადლობთ რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით. Ასე ჩვენ უკვე მოვისმინეთ როგორც სამართლებრივი შეფასებები პროკურატურისგან, ასევე პოლიტიკური გამოხმაურებები დღევანდელ ბრალდებაზე. Თქვენ როგორ შეაფასებთ იმ ბრალდებას, რომელიც მიხეილ სააკაშვილი და მისი დაცვის უფროსი წაუყენეს? Იყო თუ არა კანონდარღვევა, როდესაც პრეზიდენტის ხარჯები გასაიდუმლოებული იყო? Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დიდი მადლობა. დავიწყოთ იქიდან, რომ ამ პროცესის სანდოობა იმ თავითვე უკვე დიდი ხანია ცნობილია საერთაშორისო თანამეგობრობისთვისაც და საქართველოს შიგნითაც ნებისმიერი კეთილსინდისიერი დამკვირვებლისთვის არის ნულის ტოლი. Ეს არის პროკურატურა, ეს არის სახელმწიფო უწყებები, რომლებიც 100%-ით დამოკიდებული არის ერთი ადამიანის ნებაზე, რომლის მართველი პირები ამ ერთ ადამიანს ყავს ნაყიდი პირდაპირი გაგებით, მათთვის ზოგისთვის ბინა აქვს ნაჩუქარი, ზოგისთვის თანხაა გადახდილი, ზოგს ამ თანხას ყოველთვიურად უხდის და მას აქვს ერთი კონკრეტული მიზეზი. ეს არის მიზანი, უფრო სწორად, ეს არის ოპოზიციის განადგურება, ეს არის ოპოზიციის ლიდერის განადგურება და ეს არის იმ ყოფილი ეგრეთ წოდებული 9 წლის დელეგიტიმაცია, რაც თავისთავად მიუღწეველი ოცნება არის ამ ადამიანისთვის, მაგრამ ერთადერთი რაც დღესდღეობით ამ ქვეყანაში მუშაობს არის სწორედ ეს. ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში იმ დაპირებით, რომ უნდა მოეხდინა სახელმწიფო სისტემის დეპოლიტიზება, მაგრამ რაც ჩვენ ვხედავთ სინამდვილეში არის ზუსტად საპირისპირო მოხდა პროკურატურის და სახელმწიფო სისტემის ზეპოლიტიზება, ანუ სხვა არაფერი არ არის, მხოლოდ პოლიტიკური ნიშნით აპატიმრებენ დღეს ადამიანებს. ჩვენ ხედავთ, რომ არიან ჩვეულებრივი დამნაშავეები, რომლებიც მართლა როგორც ჩვენი შინაგან საქმეთა მინისტრი იყო და თავს შენივრად გრძნობენ თავს, მაგრამ ამ ფონზე ერთადერთი რაც ხდება არის პოლიტიკური ზეწოლა, პოლიტიკური რეპრესიები და თან ერთი კონკრეტული მიმართულებით, ანუ იმ მიმართულებით, რომელიც მიუღებელია ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის და რომელიც ასახად მისაღები არის რუსეთისთვის. რაც შეეხება კონკრეტულად ახლა ბრალდებებს, მართლა არასე რეზულე ხა ჩემ წინ თქვენ გაუშვით რამოდენიმე გამომსვლელი, ერთი ყოფილი გაიშნიკი იყო მათ შორის, ერთი ის ადამიანი, რომელმაც შექმნა და გაიტანა, ბრძოლით გაიტანა პოლიტპატიმართა სია, რომლისთვისაც ადრე თუ გვიან ბუნებრივია ის აგებს პასუხს და იყვნენ სხვებიც, რომელზეც ახლა არ დავწვიმანდები. თუმცაღა ვიტყვი, რომ ამ პროკურატურის მიერ გამოტანილი მასალებშიც კი, აი ამ აბსოლუტურად ნული სანდოობის მქონე პროკურატურის მიერ გასაჯაროვულ მასალებშიც კი 99% არის აბსოლუტურად ლეგიტიმური წარმომადგენლობითი ხარჯები. ახლა ჩვენ ბუნებრივია იმიტომ ვიყავით წარმატებული იმ 9 წლის განმავლობაში, რომ ჩვენი პრეზიდენტი არის და როგორც დღეს მარგველაშვილისთვის, ან როგორც დღეს ღარიბაშვილისთვის და ერთი ადამიანის დაკვეთას არ ასრულებდა, ან საერთოდ უმოქმედო არისო. ხო, ის მიდიოდა, მოდიოდა, ასე ვთქვათ, ჰქონდა საქართველოს ჰქონდა დღის წესრიგი, რომელსაც ეს წარმატებით ახორციელებდა და ეს წარმატებით ხარჯები იმ დღის წესრიგის განხორციელებისთვის იყო ეფექტური, სწორი და ადეკვატური და მინიმალური. დელეგაციები 1%-იც კი, რომლის სანდოობაში მე პირადად ეჭვმეპარება, იმიტომ რომ ორი წელია ივანიშვილი ამ დოკუმენტებს აზის, ეგრე ვთქვათ, და რა არის, როგორ არის, ბუნებრივი ამაში გაერკვევიან ადვოკატები, მაგრამ ის 1%-ის კი, რომელიც დღეს ეჭვებს, იწვევს და რომელზეც მხოლოდ 1%-ზე ლაპარაკობენ, გავავლებდი ანალოგიას ციხის კადრებთან. ივანიშვილმა ზუსტად იგივე გააკეთა ციხის კადრების შემთხვევაში. იქ იყო დიდი ნაწილი კადრებისა, რომლებიც სამწუხარო რეალობას ასახავდა, მაგალითად კარანტინის დაშლა და ასე შემდეგ, რომელიც იყო ლეგიტიმური და იყო ნაწილი ის, რამაც საზოგადოება აღაშფოთა, რაც იყო დადგმული. აი დაახლოებით ეგეთივე რაღაცას აკეთებს, ანუ ის 1%, რომელიც დღეს იწვევს, აი ამითი ხდება, როგორც ივანიშვილის კოლეგა და ყოფილი ოლიგარქი იყო და პატარკაშვილს აქვს ნათქვამი თუ არ შეიძლება, მის ერთ-ერთ ინტერვიუში თბილისის აგდებას რა უნდა, საქართველოს აგდებას რა უნდა ბრალებში, ზუსტად ამას აკეთებს ის, ნუ დღიდან დღემდე, კვირიდან კვირამდე, ის ერთადერთი ამოცანა, რომელიც მას გააჩნია, არის ეს. ბატონო ზაზა, დელეგაციების და ხელისუფლების წარმომადგენლების გზავრობა, რომ შესაძლოა წარმომადგენლობით ხარჯებად ჩავთვალოთ, ეს გასაგებია. თუმცა პროკურატურის მასალებში სხვა მომსახურეობის ფიგურებს, მაგალითად სტილისტის, მზარეულის, ასევე საჩუქრებისთვის გახარჯული თანხები, ამ შემთხვევაში შეიძლება თუ არა ჩაითვალოს, რომ ეს კანონდარღვევა იყო? კანონდარღვევასთან დაკავშირებით თემურ ჯანაშიამ გააკეთა განმარტება, რომ ეს არ ყოფილა კანონდარღვევა და ეს, რაც ადრე ხდებოდა, გრძელდება დღესაც. ძალიან მარტივი არის, მზარეული უნდა ყავდეს პრეზიდენტს, მას ყავს სტუმრები, ის ამ სტუმრებს ემსახურება და არ ვიცი ხა, სავარაუდოდ დღევანდელ პრეზიდენტსაც ყავს და დღევანდელ პრემიერსაც ყავს მზარეული. ანუ ეს ჩვეულებრივი რაღაცა არის, ანალოგიური ითქმის იმ საჩუქრებზე, რომლებიც დაიხარჯა იმაში, რომ ეს უვენირები იქნებოდა თუ საჩუქრები. ვიმეორებ, იქ არის ისეთი 2-3 ხაზიც, 2-3
puncte somelici. Pune brevii aici, o schi, trebuie să tu ești dat destul de aris, miugebeli, moraluat, mă gândeam, amadami, ne psi, mi-i zdras, ahe ne bine, amral de bine, sars moraluri, dar sam atle brevii uple, amral de bine, sahe ne bine, sara, ahe, ca vi se ne bine, ta analogia, sozda hutic listin, mașii rode sa sakartolo, opet bude economic, urpi, zez, ui, adnam sa hurdiam, sakartolo, prezident, mașii zina, ori, mercedesi, sakartolo, prezident, istuis, ta mașin, zusta digive adamiane, zusta digive ideologii, aromat geneva, zusta digive, kvehnis, sahurema, vinc dres, ație, sertian bavero, ai halhis puls, ceams, turme, sakartolo, prezident, am sahurdia. Am adamiane, mașin, da, gizga, ca te sot, hutmet, celui, ca uciun sibinelesi, criminal și ctam și ingomareba și romeșit, absolut, at comportuat, cu nebeselia, culukiani, saganelize, da, eschvelani, Da, dres igive, sanu, igive, lubiankis, mesedžer, cime orbin. Erta derti, rac me dama, kada prokuraturis bzla bralši, martas getko, tari saj močmuli dzuzus epizodi, alba dam šo nebda. Am prokuraturas, meti armovit hoda. Da, maši, rato miho gasa idun lojebuli es harđevi. Es ari, sahemcipo... Ucatsau, desare, sahemci posai dumloi, bișe saheb, canonin, gatoare se nevoie, procedura, rato miho gasa idun lojebuli, alba tamaze, mogah se nebe, nispirebi, vom lepši samaši, ucren, čartuli. Dedi madlova, baton zaza, kurier, șechet, hăb, s-a întors, m-a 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 întors, m-